Ապերատորში მუშაობას განაგრძობს მეტყვიარხისა ინფორმაცია სამსახურეს არის ახალი სამსესოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. დაჯგუფება რომელიც თავის თავს მედია ჯგუფს უწოდებს უკვე მეცხრეარხის ჟურნალისტების ბიოგრაფიითაც ინტერესდება. დღეს მათ იერიში მიიტანეს ტელეკომპანიის სამტრედის ბიუროზე, თუმცა ოფისის თანამშრომლები მათ ეზოშივე დახვდნენ და შენობაში შესვლის საშუალება არ მისცეს. გარკვეულმა დაჯგუფება მეცხრეარხის თანამშრომელთა ერთგვარი დაკითხვა პირდაპირ ქუჩაში დაიწყო, რასაც თან ორი ტელეკამერით იღებდნენ. მათი კითხვები ასეთი არსის იყო: ასრულებთ თუ არა ქართული ოცნებისა და სამტრედიის ქართული ოცნების შტაბის ხელმძღვანელის მურმან კაშიას დაკვეთებს? რატომ არ მოყვა მეცხრეარხის თანამშრომლების რეაგირება თავისუფალი მედია ჯგუფის წევრებზე გუშინ ქუთაისში მომხდარ თავდასხმას? დაკითხვის შემდეგ დაჯგუფების ხუთმა წევრმა მეცხრეარხის თანამშრომლების დევნა უკვე ავტომობილით განაგრძო. რო გავისმოთ ხანეს ჟურნალისტები ზანდებით რა შეიძლება რატომ უნდა დასვათ ხან მე მომეცით იმის საშუალება რომ ორივე დავსვათ ერთმანეთთან კითხვას რა ძალიან გწობთ რატომ არ აქვს თქვენ არანაირი რეაგირებას როდესაც ჩვენ ზრდება ჩვენ ვიმზანდებით მე ვარ თამარ ქარჩხაძე თამარ ქარჩხაძე ჟურნალისტი რა შეიძლება თქვენს მიერ დაგაკვირვებ როგორ უნდა დაიკავო მიკროფონი აი ამ პოზიციაში გასაგებია მე იდევა დასახელების გაერთიანება დღეს კახეთში ჩვენს გადამღებ ჯგუფსაც აედევნა ისინი დღეს ლურჯანიდან თეალავერდაშვილის ჩართვის დროს მეცხრეარხის პირდაპირ ეთერშიც მოხვდნენ ქუთაისში კი იგივე წარმოშობის ჯგუფი ჟურნალისტების შემდეგ პოლიტიკოსებითაც დაინტერესდა ამჯერად ისინი კოალიცია ქართული ოცნების ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის გუბა სანიკიძის ბალახმის მოსახლეობასთან შეხვედრის ჩაშლა შეეცადა მათი გამოჩენისთანავე შეხვედრის მონაწილეთა ნაწილმა ცოცხალი ჯაჭვი შეჭრა და ერთწოდებული მედია ჯგუფ შიგნით მოხვედრის შესაძლებლობა არ მისცა. გაღიზიანებულმა მედია ჯგუფის წევრებმა ამის შემდეგ ინფოცხრას და მოსახლეობას შეუტიეს. დაზეწოლის კიდევ ერთი ფაქტი ინფოცხრის გადამღებ ჯგუფზე კასპის საკრებულოს შენობაში საკრებულოს სხდომის გადასაღებად მისულ საინფორმაციო სააგენტო ჟურნალის შორენა ხაბალაშვილს სხდომის გადაღების უფლება არ მისცეს. დაცვის თანამშრომლებმა მას ძალის გამოყენებით დაატოვებინა საკრებულოს შენობა, რა დროსაც ჟურნალისტმას ხელზე დაზიანებები მიიღო. კოალიცია ქართული ოცნების კასპის ოფისის ხელმძღვანელის განცხადებით ინფოცხრის გადამღები ჯგუფის მიმართ აგრესიულად განწყობილი დაცვის თანამშრომლები სიტყვიერ შეურაცხყოფასაც არ ერიდებოდნენ. კასპის საკრებულოში მომხდარს არ ადასტურებდნენ. პირველად როდესაც მივედი ხო 12 საათი ჟურნალისტები გარეთ იყვნენ ინფოცხრის მათ არ უშევნია საკრებულოს ხდომაზე იყო ჯერ სიტყვერი შეურაცხყოფაც მიაყენეს რომ მათი არაფერი არ ესაქმებოდათ იმიტომ რომ ხდომა იყო დახურული ვითომდა მე გავარკვიე რომ ხდომა ნამდვილად იყო არ იყო დახურული ისეთ საკითხები გადიოდა რაც საჯაროა ვთადე ოპერატორის გარეშე გავსაუბრებოდი საკრებულოს თავმჯდომარეს თუმცა როგორც კი მივედი საკრებულოს თავმჯდომარის კაბინეტთან რომელიც არის ამ შენობის მეორე სართულზე ზე დაცვის თანამშრომელი მომვარდა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ჩამავლო ხელი ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მომაყენა
Medis Armadrin Labim Tower, Procuratoras, Telecompania Maestro Satellite of Tepships, Adaris Moxnasthoven. Tatat Rodilaba Madras, Willisi Mario Chigamar, Sosher Bazemiris, Matit Kmit, Arnish Nurit Medeba, Ukanonua Damit Informatis, Mirabis, and the Garcelabis Tavis Suplebairova. Amisha Cherubla Frisin, Velaner, Hersta Metos Ramo Reneben. Medis Armadrin Labi Adaris Moxnas, and that of Shirabit Procuratorashi, Dan Hadabas Oshaba Chait, and an Otshabat Hutsal, the Disabrutas to Artis Parliament, and Ramar Tavis. Ჩამოყალიბდა იმაზე, რომ მაესტროს სატელიტური ანტენების დაპატარება არ არის მხოლოდ ტელეკომპანია მაესტროს შეზღუდვა, ეს არის ინფორმაციის მიწოდების შეზღუდვა და გადავწყვიტეთ, რომ დავიწყოთ აქციები, მიმართვები და მიმართოთ ორშაბათს პროკურატურას, რომ მოიხსნას ყადაღა სატელიტურ ანტენებზე. მოიხსნას უკანონოდ დადებული ყადაღა მაესტროს გონებაზე. Და დაბრუნებას სიმქონებისა, რომელიც ეკუთვნის მაესტროს და ჭირდება მაესტროს იმისათვის, რომ მან განახორციელოს თავის საქმიანობა. Stitisha the Dad Aspinzis Rayon is Ramdeni Mesopelit, Dazaral, the Dazian, the Satshorobelis, Sahlebi, the Ganadru, the Sahna, Satasimizabi, Adrilobri Municipality, Special Rumor, Omisiam Zaralis, Dazladites, Orion is Ramdeblis, Beso Betaud is Danmartabit, Mimdinar of Satshorobelis, Sahlebi, Sheteba, Adrilobru is Danmartabit Municipality, Satusan, Dazian, Bussahurobs, the Special, Polyetilen is Bartab Satras. Ты Так и доверти ожехит ахечиром алмазтити и шедедат квела перидат аргагурджани срайни сополуч андаршим цхороб зира сепия шуцлиери сетку шедедат сазамтрос баги самхертар зардаунад рурда. Самаст онам де сазамтро дахет килия далп эба сепия шулебис ожехс мосаулис мосаконат бандидан тертмети атасиллари кредити арксаге були санаслод баншиок чаде були ирта дерти сад цхоробели сахли дан нагватеби. Рамдени метфиат ахелит лехи хаме сазамтрос багши кохшият арабс да баг сублис. Самоза торметитлис зира сепия шулес интервью ахети сай Informatio Centrum Gavtela. Samotia Tasitali Kereba. Samotia Tasali, Irata Tugur, Gaube Durabulu, Erti Mustitola, Akuara Peria, Sebusu, Aluda Gulitina, Jerisham, Rogogawan, Botavia, Rotola, Rota, Miamoto, Pilchawa, Kavirana, I am Mamakovic, Hapurepa, the Chain Patro, the Arab, and Arabi Roy, the top, Mamakadura. I am the Shimarino Bivina Rupurama Mutola Territory. I want to Lassamas, what has it on us after the Sams? This is the Tsar, a little of the Capitan, my Sasha, I don't tell you what to have, Jemita. Part of the bank is one Yamotola, Supolapecha, the Mulmaxia, and now you put Rachistitia Mosavali Otsiatas or Jastaunat Gura Oriatas or Sostat Summit is Sahlit Idazi and the Sulganat Rurabulia Otsauriatas Sertaram, the Sasoplus Samur no Savarguli. Stiti Dazarabu Achisakatulus Hadas for Radio Nebidan Mohali Sejrupevichavidne. Stiti Shadda Jabis Ahmu Prashiat Rilobur Mosaklobas or Assisto Maria Mareba Amdrois with Radioshi, Electro Energy Smith of the Banat Elobrivatra, Telos at the Gurja Suprasulad Mids of the Badazi Datkali. Parallelurat Achatis Gubernator is Dance Hadda Bidilidan Artura Dites Odazi and Bulis Sahlit. Bizdadahurat. Sinasari informatsi zarali asor mutsdat million saksos. Ola ze didi zarali gurjani srayni sopol vachnadzians miadra atilze samshenebler kompaniya biz mushajgrupebia mobilizebuli da sakhuraobis aghdreniti samushaoebi mimdinareobs. Soplistvis titit miqenebuli zaralis odenoba amdromde datqlili araa shedaxsenebt. Ore dghis es setqomda movardnelma khvartsopma Qakhetis regionshi mosavali titkmis srulad daanadrura. Qarishkhalma sakhuravi gadakhada sakhlobs pesobianat amugliche khebi da mantanebi moiqola. Mishnolovnat dazianda zveli Sasaplau a bit. I really shook her as Aliara is gazed, and it's me a bit of shivers. Balahis had a research. Sahun goes round the jam, but Keha will give a best of smell. Rashka Mugot Geba. Mamma Sandra was happy. Members are sweet, but Amia was to come to Aliara Periaris, one of his almost aero. Now she tied Ara Pristina Baras. Ara Periara works, I have to go on at Burakula. So Aska Tasprocent, there is a
4 წლით აღარ ივარგებს ის არაფერი. კიდე. დახმარება რა ხო? არაფერი ჯერმე რა ვიცი. შამკი მიკატები მოგცეს გუშინ და რა ჯერ ვერ მიხვალ ნაკვეთამდე ვერ მიხვალ რომ ის დააყენო სარების დანგრეულია სულ არაფერი აღარ აბიაზე და ქალაქის დასუფთავება ის გრძელდება ელექტროენერგია ფაქტიურად თელავში აღდგენილია და დღის მეორე ნახევარში ძირითად უბნებს მიეწოდება გაზი აღდგენილია გურჯაანის რაიონშიც ასევე აღდგენილია გაზი წყალმომარაგება აქვს თელავს ეთიამ კახეთში ალავერდის ტაძარი დააზიანა სასულიერო პირების ინფორმაციით წვიმის შედეგად ორჯერ დაიტბორა სამონასტრო კომპლექსის მიმდებარე ტერიტორია. ღვთელმონაზონი იოსები ამბობს რომ 11 საუკუნის ტაძარის სტიქიის მორიგ შემოტევას ვეღარ გაუძლებს. დაიტბორა სავარგულები მონასტრის მიმდებარე ტერიტორია. საფუძვლის მეურნეობა კემერამდეჯა. ეს პრობლემა უკვე თითქმის 1 წელია ასეთი ყურადღების ცენტრი ხევის ზემოთა ნაწილი თუ არ მოწესრიგდა და არ გაიწმინდა ეს პრობლემა ყოველთვის იქნება და აქ აზრე რამის კეთებას არ აქვს. სტუდიამ ქვეყნის სხვა რეგიონებით დააზარალა სავალალო მდგომარეობა სამცხე-ჯავახეთის 19 სოფელსა და ნაწილობრივ ახალციხეშიც. თითქმის სრულად განადგურებულია მოსავალი სეტყვა მსახლების სახურავებით დააზიანა. რეგიონში ზარალი ჯერ სრულად არ დაუთვლია, თუმცა მოსახლეობა სახლების გადასახური მასალა უკვე ურიგდება. მცხეთა მთიანეთში კი ზარალი სავარაუდო რაოდენობა უკვე იციან. სტუდიამ რეგიონი 500,000 ლარამდე აზარალა. მხარის გუბერნატორი ამბობს, რომ სტუდიით დაზარალებულ რაიონებში ყველა სამუშაო დამთავრებულია და გზები აღდგენილია. ასევე დასრულებულია ელექტროენერგიის აფრენეთის სამუშაობები და თიანეთის სოფლებს ელექტროენერგიის მიწოდება დღეს აღუდგება. გუშინ საღამოს ბიძინა ივანიშვილმა სასამართლოს გადაწყვეტილებაში მითითებულ ანგარიშზე 10 მილიონი ლარი გადაარიცხა ივანიშვილი მზადა ზარალის დათმის შემდეგ. ამავე ანგარიშზე სტიქი დაზარალებულების დასახმარებლად საჭირო თანხა სრულად გადაარიცხოს. იმ შემთხვევაშიც კი თუ ზარალის ოდენობა დაჭისრებულ ჯარიმას გადააჭარბებს. კოალიციაში აცხადებენ, რომ ივანიშვილის ინიციატივას დაჯარიმებასთან კავშირი არ აქვს და მანეს გადაწყვეტილება ქველმოქმედების მიზნით მიიღო. საქართველოს ბიუჯეტში ეს ფული არის. ფული იმისთვის კი არა, რომ 300 ლარიანი დახმარება შესთავაზონ მოსახლეობას, ანგნება 2500 ლარიანი. როდესაც მთელი ვენახი გაგინადგურდა, ბაღი გაგინადგურდა, ბოსტანი გაგინადგურდა, საერთოდ არაფერი არ გაქვს, რადგან შენი ცხოვრების შემდეგი ერთი წელი აწყობილი ქონდა. არამედ ზუსტად იმდენი, რამდენიც არის ზარალი ამ ადამიანებისთვის, იმისათვის, რომ მათ ადეკვატური, ნორმალური და ღირსეული ცხოვრების გაგრძელება შეძლონ და ასევე მომავალი წლისთვის იგივე სამუშაოების განხორციელება, რაც გლეხს სჭირდება იმისათვის, რომ საკუთარი ცხოვრება დაგეგმოს. მიხალ სარკაშვილის ვარაუდით, სტიქიის შედეგების ლიკვიდაციასა და აღდგენით სამუშაოებს ასობით მილიონი ლარი დასჭირდება. ამის შესახებ პრეზიდენტმა გუშინ მთავრობის წევრებთან გამართულ შეხვედრაზე განაცხადა. რაც შეეხება კომპენსაციებს, პრეზიდენტის თქმით, მისი დარიგება მომავალი კვირიდან დაიწყება, მანამდე კი სურსათ დაარიგებენ. როგორც ქვეყნის პირველმა პირმა აღნიშნა, ამ მასშტაბის დაჭირება მასჯერ არ უნახავს. კომპენსაციების დარიგებაც ადამიანები გამოდიან იძახიან, ხერო აი გუშინ გამე გავათიათ ღიაცის ქვეშ, რა გვეშლება ეხა წვიმა რო იყოს. 30000 კვადრატული მეტრი გადასახურება მასალა არის შემწამოშული გზად. ყველა კომპანია რაც არის საქართველოს მობილი არსებობს ამ სფეროში, ყველა მობილიზებული. საბოლოო ჯამში კომპენსაციების დარიგებაც იმ კვირაში უკვე დაიწყება, ეხა უკვე პროდუქტე პაკეტების რაღაც ნაწილი და რაღაც პატარა სხვა დახმარებები უკვე მიდის. კიდე დამატებით ვიფიქრებთ თელავის მოსახლეობას ხალხს აკრიტი დავეხმაროთ, იმიტომ ხალხმა მძიმე სტრესი მიიღო, განსაკუთრებით იმათ, ვისაც სახლები დაუზიანდა. და საბოლოო ჯამში ალბათ ეს რასაც დავხაჭოთ ჩვენ ფულს ამის ლიკვიდაციისთვის და დამატებით სამუშაოებზე, ალბათ ასობით მილიონზე გავაკეთებთ. თავდაცვის სამინისტრომ სტიქი დაზარალებულებისთვის თელავში საველე ჰოსპიტალი გახსნა. ჰოსპიტალში დაზარალებულ მოსახლეობას სამედიცინო დახმარება სამხედრო ჰოსპიტალის სამედიცინო პერსონალი უფასოდ გაუწევს. თავდაცვის სამინისტრო სალიკვიდაციო სამუშაოებშიც მონაწილეობს. ადგილზე მუშაობენ საქართველოს შეერაღებული ძალების რეზერვისტები და საინჟინრო ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეები. თავდაცვის მინისტრის დიმიტრი შაშტინის განცხადებით, ჯარი კახეთში სალიკვიდაციო სამუშაოების დასრულებამდე დარჩება. დავშალეთ უკვე მობილური ჰოსპიტალები, აქვე არის მობილიზებული სპეციალური სამედიცინო ბრიგადები თავდაცვის სამინისტროს იმისათვის, რომ თუ ვინმეს დასჭირდება ღმერთმა არფას, მაგრამ დასჭირდება სამედიცინო დახმარება, ჩვენ მზად ვართ უფასოდ ყველა ადამიანს დავეხმაროთ.
დღეს ბათუმში თოჯინების თეატრის ფასადი ჩამოინრა, შენობას ამწე დაეცა ერთ-ერთი ვერსიით, ამწე სიმძიმემ გადაცრია და მანქანის კონსტრუქცია ფასადს ჩამოინრა. მანქანის ბორბლები ჰაერში დაახლოებით 10 მეტრით არის აწეული. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა, მაშველები ამწის ტერიტორიიდან გაყვანას ცდილობენ. ბათუმის თოჯინების თეატრი 19 საუკუნის ისტორიულ შენობას განეკუთვნება და ახლა მასზე სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობდა. შენობისგან მხოლოდ ფასადი იყო დარჩენილი, რომელიც ამწის დაცემამ სრულად გაანადგურა. Ზოგადად ბევრი რამ რაც ქალაქში კეთება, პირველი ეს არის არაპროფესიონალიზმი, მეორე არის სიჩქარე. საბოლოო ჯამში ვიღებ კიჩ, სიმულაციას და უხარისხო მშენებლობებს, სამწუხაროდ. რა თქმა უნდა, ამას შესაბამის სამსახურები შეისწავლის და გატარდება შესაბამის ზომები და ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ ეს ძეგლი დანგრეული არ არის, დაზიანებულია და რა თქმა უნდა აღდგება. სახალხო დამცველი ისევ ითხოვს ხათუნა კალმახელიძისგან მჟარდებულ მელორ ვაჩნაძის სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანას, როგორც ტუღუშის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი. ვაჩნაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა საყურადღებოა და არასათანადო მკურნალობის შემთხვევაში შეიძლება დამძიმდეს. იგი რამდენჯერმე მოხვდა 18 სამკურნალო დაწესებულებაში, თუმცა არ ჩატარებია შესაბამისი გამოკვლევები. ამიტომ ისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არ გაუმჯობესებულა, ნათქვამია სახალხო დამცველის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ლეიბორისტული პარტიის წევრები წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილს უწოდებენ ხელისუფლების ახალ ინიციატივას, რომელიც ელექტროენერგიის თვითარზე დასუფთავების გადასახადის ჩამოცილებას გულისხმობს. ნახა ზარდანია განმარტავს, რომ მართველი გუნდი დენზე მიმული დასუფთავების გადასახადის ჩანაცვლებას საცხოვრებელ ფართით ცდილობს, რაც კომუნალური გადასახადს კიდევ უფრო გაზრდის. ლეიბორისტები ხელისუფლებისგან მოითხოვენ დასუფთავების გადასახადის ელექტროენერგიას უპირობოდ მოხსნა წინააღმდეგ შემთხვევაში. ისინი მოსახლეობას მოუწოდებენ არჩევნების დღეს საარჩევნო ყუთებში ბიულეტენების ნაცვლად ქვითრები ჩაყარონ. ამიტომ ვამბობთ, რომ კატეგორიულად მოვითხოვთ დენზე მიბმული ნაგვის ბინძური გადასახადი არჩევნებამდე უპირობოდ გააუქმონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ამომრჩევლებს მოუწოდებთ ნაგვის ქვითრებით გაავსონ საარჩევნო ურნა. ერნულ დემოკრატიული პარტია ახალი ინიციატივით გამოდის და გლეხური მეურნეობის მხარდამჭერი საბიუჯეტო პროგრამის შექმნას ითხოვს. გურამ ჩახვაძის განცხადებით, ცესხების გადავადება ერთ წელზე მეტი ვადით უნდა მოხდეს. მისი აზრით, ეროვნულმა ბანკმა საჭიროების შემთხვევაში კომერციულ ბანკებს საკრედიტო რესურსი უნდა გამოუყოს. ეს არის სახელმწიფო აგროდაზღვევის საბიუჯეტო პროექტი, რომელსაც თავაზობს ეროვნული დემოკრატიული პარტია, ხელისუფლებას, ასევე ქართულ საზოგადოებას, ან შემოსავლის დაზღვევა, უბრალოდ მოსავლიანობის საქონლის დაზღვევა სტიქიური უბედურებისგან და აქაც სახელმწიფო უნდა აიღოს სადაზღვევო შენატანებთან თავისი პასუხისგებლობა, წილი უნდა შეიტანოს. პარტია თავისუფალი საქართველო პოსტსკრიპტუმის ჟურნალისტის თენდის გოგოტიშვილის რეპორტაჟს ეხმაურება. რეპორტაჟი ჯერ მეუფე იობს, შემდეგ კი კახა კუკავას პარტიას ეხებოდა. პარტიის პოლიტიკური მდივნის განცხადებით სახელისუფლო ტელეკომპანიები მეუფე იობის დისკრედიტაციას ემსახურება. შეიძლებაც მეუფე იობი ქართული ოცნების მიერ დაგეგმილ აქციას დაესწრო. სწორედ ამ საკითხს უკავშირდებოდა რუსთავი ორზე გასული რეპორტაჟი. პროვოკაციები, რასაც მეუფე იობის ძინაამდე გააქვს ადგილი, წარმოადგენს მხოლოდ თენგიზ გოგოტიშვილის ავადმყოფი გონების ნაყოფს. როგორც ჩანს, ხელისუფლება არის ძალიან გაღიზიანებული იმით, რომ მეუფე იობი ინარჩუნებს თავის პრინციპულობას და ის არის უკომპრომისო თავის შეფასებებში და პოზიციებში და ამდენად ის გეგმავს არა მხოლოდ დისკრედიტაციას მეუფე იობისა, არამედ მის ნეიტრალიზაციას. პოლიცია ქართული ოცნების წევრები ზურა ბაბაშიძე და გურა მოდიშარი ესანის ამგორის რაიონში საერთო საცხოვრებელში ჩასახლებულ დევნილებს შეხვდნენ. შეხვედრის მთავარი თემა დევნილთა პრობლემები და მომავალი საპარლამენტო არჩევნები იყო. ლიდერებმა მოსახლეობას კოალიციის პროგრამა და სამოქმედო გეგმები გააცნეს. 18 წლილია მე ხარ ყოფილვარ სამწუხაროდ, რომ ბევრი გვაქვს ასეთი კომპაქტურ ცენტრა წოდებული შენობები, სადაც დევნილები ცხოვრობენ, მაგრამ მთელი ეს 20 წელი რაც აქ არიან, 29 წელი, მათი პრობლემების მოგვარება არა და არ იქნა. არიან სრულად მიტოვებულები, არა აქვთ ის ყურადღება, რომელიც პირველ რიგში მათ ჭირდებათ. ერთია პრობლემების გადაჭრა, მეორეა ადამიანური ყურადღება, რომელსაც ადამიანები, რა თქმა უნდა, იმსახურებენ, რომელიც აკლია. ენა გამომდინარე
ეს ყველა ეს შეხვედრა, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ და ხვდებით ჩვენ თანამემამულეებს და ჩვენ მოქალაქეებს, რა თქმა უნდა, მათი ენთუზიაზმი და განწყობა იმისა, რომ ხელისუფლება შეიძლება, ეს ძალიან პრინციპულად მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ეს ძალიან სტიმულს გვაძლევს, მაგრამ ამავდროულად პასუხისგებლია. ზურა ბაბაშიძე წარმოადგენს ისეთ გუნდს, რომელიც შეძლებს აი ამ რეჟიმის შეცვლას და ჩვენ ყველა ერთად დავდგებით აი ამ საქმის გასახორციელებლად და ვიბრძოლებთ საქმის ბოლომდე მისაღვანად. ეთერში ახალი 35-ში მიმდინარე მოვლენები წუხანდელი ბრძოლების შემდეგ დამასკოს ცენტრში დღეს შედარებით სიმშვიდეა. ქალაქის ნაწილს ასადის მებრძოლები აკონტროლებენ. ბოლო შეტაკების შედეგად 240 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის 53 მებრძოლია. დედაქალაქში მიმდინარე საომარი მოქმედებების გამო ათასობით ადამიანი ლიბანში გადავიდა. მეამბოხეებსა და სამთავრობო ძალების შორის შეტაკებები გრძელდება. ალეპოში დღეს დიდი ძლიერი აფეთქება მოხდა ქალაქ ტაფაში, რასაც რამდენიმე ადამიანი დაიღუპა. მაიდანის რაიონზე ჩვენ კონტროლი აღვადგინეთ, იმედია ბრძოლა მალე დასრულდება და ჩვენ გავიმარჯვებთ. სირიაში გაერო სამშვიდობო მისიას მანდატი 30 დღით გაუხარცლებს. უშიშრობის საბჭოს გადაწყვეტილების შემდეგ კონფლიქტის ზონაში სამხედრო მრჩეველი გენერალი ბაბაკარ გაი გაემგზავრა. უიარაღო დამკვირვებლები სირიაში აპრილიდან იმყოფებიან, მისიაში 300 მონიტორია. სამშვიდობო ოპერაციების შესრულების დროს მისიის წევრებს რამდენჯერმე თავს დაესხნენ. The reality is that everything will depend. რეალობა შემდეგია. ყველაფერი დამოკიდებულია თუ როგორ განვითარდება მოვლენები ადგილზე. უნდა გამოგიცხადეთ, რომ ასეთ პირობებში ჩვენი შესაძლებლობა შორს არის ჩვენი მოლოდინებისგან. ნახოთ, როგორ განვითარდება სიტუაცია. ამ 30 დღეს მე უკანასკნელ შანსად არ მივიჩნევ. ყაზანის ტერაქტში მონაწილე ეჭვმიტანელთა რიცხვი დაიზარდა. სამართალდამცველებმა დღეს კიდევ ორი პირი დააკავეს. დამოკიდების ინფორმაციით ტერაქტი რადიკალმა ისლამისტებმა განახორციელეს. აფეთქებისას მთავარი მუფთი ავტომობილში დაიჭრა, მისი მოადგილე კი საკუთარ სახლთან მოკლეს. რუსეთის ანტიტერორისტული კომიტეტის განცხადებით ტერაქტები მუსლიმთა ლიდერის საქმიანობას შეიძლება უკავშირდებოდეს, რადგან ილგის ფაიზოვი რელიგიური რადიკალიზმის გავრცელებას ეწინააღმდეგებოდა. კოლორადოში მომხდარი ტრაგედიის შემდეგ პოლიციამ 24 წლის ეჭვმიტანილი დააკავა. წარმოშობით ინდოელი, გამოძიების ვარაუდით ჯეიმს ჰოლმს ტერორისტულ ორგანიზაციებთან კავშირი არ ჰქონდა. ქლოვის ნიშნად შეერთებულ შტატებში სახელმწიფო დაწესებულებებზე დროშები დაუშვეს. პრეზიდენტმა და პირველმა ლედიმ ღრმა მწუხარება გამოხატეს. ამერიკაში გლოვის დღეა. პრეზიდენტის გადაწყვეტილებით სახელმწიფო შენობებზე დროშები დაუშვეს. ბარაკ ობამამ გარდაცვლილის ოჯახებს მიუსამწიმრა. დღეს ბევრი თქვენთაგანი საარჩევნო კამპანიისთვის შეიკრიბა. ველოდებოდი რომ გვექნებოდა საუბარი სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, მაგრამ აქედან რამდენიმე მილის მანძილზე ქალაქ აურორაში შეიარაღებულმა პირმა 12 კაცი მოკლა. იკვლევთ ყველა ფაქტს, რომ დავადგინოთ თუ რა მოხდა. პოლიციამ ერთი ეჭვმიტანილი დააკავა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ უსაფრთხოებისათვის. ქალაქ აურორაში კინოთეატრზე თავდასხმას 14 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. დაჭრილია 50. შეიარაღებული პირი ბეტმენის პრემიერის ჩვენებისას დარბაზში შეიჭრა, ცრემსადენი გაზი გაუშვა და სროლა ატეხა. ის ყველა მიმართულებით ისროდა, სროლა 2 წუთი გაგრძელდა. მეგონა არასდროს დასრულდებოდა. ის ისროდა და შემდეგ ხელახლა ტენი დაიარა. ყველა ცდილობდა გაქცევას. თვითგადარჩენის ინსტინქტი იყო ჩართული. კოლორადოს ტრაგედიის შემდეგ იარაღის ტარების უფლებასთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობაა. ამერიკელთა ნაწილი იარაღის ტარების აგზავნას ითხოვს. იარაღის მაღაზიების მეპატრონეები კი ამას ეწინააღმდეგებიან. კოლორადოში იარაღის შესაძლებლად ადგილობრივი მცხოვრები უნდა იყოს 21 წელს ზემოთ ასაკის და არ უნდა ქონდეს კრიმინალური წარსული. სურველი 5-10 წუთში ყიდულობს იარაღს. იარაღის აგზავნა ტრაგედიებს ვერ აგვაცილებს, იმიტომ რომ შეიძლება ვინმე ავტომობილითაც შევარდეს სახლში. პოლიციის მიერ დაკავებული 24 წლის ჯეიმს ჰომსის სახლში დიდი ოდენობით ცეცხლსასროლი იარაღი და ასაფეთქებელი ნივთიერება აღმოჩნდა. ავიაკატასტროფა ბრუნეიში საჰაერო ძალების ვერტფრენის ჩამოვარდნას 12 სამხედრო სიცოცხლე ემსხვერპლა. ჯარისკაცები ბაზაზე წრთნებიდან ბრუნდებოდნენ. სამძებრო ოპერაციის შემდეგ მაშველებმა ორი გადარჩენილი ჯარისკაცი აღმოაჩინეს. ორი ჯარისკაცი ჯერ კიდევ იძებნება. კატასტროფის გამომწვევი მიზეზები ამ დრომდე უცნობია. იაპონელებმა საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე რაკეტა გაუშვეს, რომელსაც უპილოტო ტვირთის გადამზიდია დამაგრებული. მას ასტრონავტებისთვის 6 ტონაზე მეტი საჭმლისა და სხვა მასალების მიტანა შეუძლია. ჰომას ასევე შეუძლია კოსმოსური სადგურიდან არჩენების წამოღება, რომელსაც ატმოსფეროში დასაწვავად გზავნის. ორბიტაზე ჰომალდი იაპონელებმა მესამედ გაუშვეს რაკეტა კოსმოსურ სადგურზე 27 ივლისს მიაღწევს.
Batumshi Shavis was just festival result about Rushima or Oblis in a ship, Berlis Mositalur College, Tartuli, Mosola Bacham Zinera Shulitz, Astratavis, American College of Tanerstad. Shender Senna, John Stoffel, this Adam Missy Bendis improvised the concert diet from Mositos of Maram, the Nimer Composition, Bisset Chia Sulas, Shender Kit concert, the teenager of Bissavar, Pop Vashlovis, DJ Abus Distotetitas Rugam. Daukari ჩვენი კომპოზიციები, რამოდენიმე სტანდარტი შევასრულეთ. ჩემი კოლეგიდან, პერკუს კოლეგიდან გამოვიდნენ მუსიკოსები, ჩემი ბენდის წევრები, და ჩემი პროფესორი. Და ეს იყო მეორე კონცერტი ბათუმის ჩავიზღვის ფესტივალზე. I just performed with Bacha. დღეს ბაჩასთან ერთად დავუკარი. ის შესანიშნავი მუსიკოსია. ნელ-ნელა შემოდის ჯაზის სამყაროში და წლების შემდეგ ბაჩას სახით საქართველოს ლეგენდარული მუსიკოსი ეყოლება. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები თეთრში 6 საათზე დავრუნდებით.